კახი კალაძის ანგარიშების დაყადაღების გადაწყვეტილების ბათილად ცნობის მოთხოვნით სააპელაციო სასამართლოში საჩივარი შევიდა. კალაძის ადვოკატი შალვა თადუმაძის განმარტებით საჩივრის განხილვისთვის სააპელაციო სასამართლოს 48 საათიანი ვადა აქვს. კახი კალაძის საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე საქალაქო სასამართლომ გუშინ დააღადაღა. პროკურატურამ კი დღეს კალაძის ანგარიშების დაყადაღებასთან დაკავშირებით ოფიციალური ინფორმაცია გაავრცელა. ეროვნულ ბანკთან არსებული ფინანსური მონიტორინგის სამსახურიდან შემოსული ინფორმაციის საფუძველზე დაიწყო გამოძიება უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციის შესაძლო ფაქტთან დაკავშირებით. მიღებული ინფორმაციის თანახმად, კახა კალაძის საბანკო ანგარიშზე ბოლო პერიოდის განმავლობაში განხორციელდა დაახლოებით 6 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის თანხის ჩარიცხვა. ამავე ანგარიშიდან დროის მოკლე მონაკვეთში განხორციელდა საქართველოს კანონმდებლობითა და შესაბამისი საერთაშორისო სტანდარტებით საეჭვო ოპერაციად მიჩნეული განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნაღდი ფულის გადინება. შესაბამისად, საქართველოს კანონმდებლობისა და ფულის გათეთრების წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო სტანდარტების მოთხოვნით გამოძიება ვალდებულია გამოიკვლიოს განსაკუთრებით დიდი ოდენობის ნაღდი ფულის საეჭვო ოპერაციები და გამოძიების დასრულებამდე უზრუნველყოს საბანკო ანგარიშების დაყადაღება, ნათქვამია პროკურატურის განცხადებაში.